საქართველოს უნივერსიტეტში გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გაიმართა იმ ადამიანებთან, ვინც პოლიტიკური ნიშნით საჯარო სამსახურებიდან გაათავისუფლეს და უკვე უნივერსიტეტის თანამშრომლები არიან. სასწავლებლის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ საკუთარი ინიციატივით 10 ადამიანი დაასაქმეს. ორი თვის წინ შექმნეს 200,000 ლარიანი ფონდი, რომლის ფარგლებშიც საჯარო სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულ პირებს შესთავაზეს შრომითი ანაზღაურება უნივერსიტეტის აკადემიურ და ადმინისტრაციულ სამუშაო სივრცეში. დღეს ჩვენ დავასაქმეთ 10 ასეთი ადამიანი, გვქონდა მათთან შეხვედრა, სრულიად გამაოგნებელი და აღმაშფოთებელი ისტორიები მოყვეს. ზოგიერთი ადამიანი 31 დეკემბერს მოუვიდა გათავისუფლების შესახებ ბრძანება. ესეთი ადამიანები ძალიან კარგი პროფესიონალები, ადამიანები, რომლებიც წლებით მუშაობდნენ საჯარო სამსახურში და ემსახურებოდნენ საქართველოს, ეს ადამიანები დარჩნენ მოულოდნელად სამსახურის გარეშე და საქართველოს უნივერსიტეტი მათ დაასაქმებს. მე ასევე მოვუწოდებ სხვა ბიზნესებსაც ამ ინიციატივას შემოერთდნენ. მე გამათავისუფლეს 4 დეკემბერს და მოტივი იყო ერთადერთი, რომ ჩემი პოზიცია გამოვხატე თავისუფლად ევროკავშირით, საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებასთან დაკავშირებით, რამდენიმე საჯარო პოსტი დავწერე ამასთან დაკავშირებით. არ ყოფილა ჩემი პოზიცია რადიკალური, არ სცდებოდა იმ შეზღუდვებს, რომელიც მეკისრებოდა ხელშეკრულებით. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, იმიტომ რომ როდესაც სამსახურიდან გათავისუფლებენ იმის გამო, რომ თავისუფლად გამოხატე საკუთარი მოსაზრება და არა იმის გამო, რომ რაღაც საქმეს აკეთებდი ცუდად ან და ასე შემდეგ, ეს არის ძალიან მტკივნეული, რა თქმა უნდა, და მე არ ვარ მარტო, ძალიან ბევრი ადამიანი იხილეთ, რომ გამოუშვეს. საქართველოს უნივერსიტეტის პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენი შესაძლებლობები განვახორციელოთ, არ დავრჩეთ შემოსავლის გარეშე და ის რესურსი, რაც გვაქვს, მოვახმაროთ კარგ საქმეს.